ადამიანის უფლებები. თავიდან მხოლოდ გამორჩეულებს ჰქონდათ უფლებები, მაგრამ შემდეგ სირიოს პირველმა გადაწყვიტა, რომ სხვებსაც უნდა ჰქონდათ იგი. Მან თავის სიმონები გაათავისუფლა, რის მერეც დაიწყო რევოლუცია. აცხობრიობა მრავალწლიანი ომის შემდეგ მიაღწია შედეგს, რომ ყველას უნდა ჰქონდა თავისი უფლება. ახლა 21 საუკუნეში ეს ყველაფერი გაკვეთილია, მაგრამ სამწუხაროდ რჩება მხოლოდ ფურცელზე. ახლა მინდა გავეცნო რამოდენიმე საინტერესო ადამიანის გამოცდილება და აზრი ამ თემასთან დაკავშირებით. ვიცი ისტორიები ჩემი მეგობრების განმავლობაში. ტაქსში როდესაც იჯდნენ გოგოები და ძღოლმა უცებ არასასიამოვნო თემებზე საუბარი დაიწყო და არასასანადო ადგილებში ხელის შეხება. ფიქრობ ჩვენს რეალობაში არ არსებობს ადამიანი, ვისაც ცხოვრებაში მსგავსი მომენტი არ ქონია და რა თქმა უნდა მეც მქონია. ამ შემთხვევაში ეს იყო სექსუალური ორიენტაციის, ვიზუალის და ჩაცმისილისა და გამო. ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი ჩემ გარშემო, რომ ადამიანს აბულინგებენ, ავიწროებენ რაღაცის გამო. შეზრუნებული თუ არა ბულინგის, დისკრიმინაციის ან შევდროვის ფაქტზე. ჩემთვის ამ სამი სიტყვის ნათელი მაგალითია 5 ივლისი, რაც იყო სრული ნონსენსი და საზოგადოება ძალიან დიდი ნაბიჯით წაგწია უკან. ეს არ უნდა იყოს ნორმა, ეს არ უნდა იყოს მისაღები, ეს არ უნდა იყოს ჩვეულებრივი ამბავი. მე მაბულინგებდნენ ხშირად იმის გამო, რომ ვიყავ ძალიან წყნარი, ჩაკეტილი და ყოველთვის ჩემთვის ვიჭექი და ძალიან ხშირად ფიზიკური ძალადობის ფორმის გამხდარი. გასული პროგრამის დასრულების შემდეგ მონაწილეებს დაევალათ თანწრობის ამახალისებელი აქტივობების გაგებმა და განხორციელება საკუთარ ფორმებში, რომელიც ახალგაზრდები ისაუბრებენ თანწრობაზე, დისკრიმინაციაზე და მასთან დაკავშირებული აქტუალური თემებზე. დიდი გამოცდილება მომცა ამ პროექტმა და რა თქმა უნდა ყოველ ახალგაზრდას უჭირო რომ მსგავს აქტივობაში ჩაერთოს. გამარჯობა, მე ვარ მარიამი. კონცერტი მონაწილე საქართველოსთან. ჩვენც ახლა ვიფიქრეთ, რომ მსგავს თემატიკით რო წაგვეყვანა ჩვენი ვიდეო და იგივე კითხვები დაგვესვა იქნებოდა ასევე საინტერესო. გამარჯობა, მე ვქვი ნიკოლოზი და ამ პროექტის სახელწოდება Erasmus Plus-ი, რომელიც ცდილობს რომ მიცეს შესაძლებლობა ახალგაზრდა თაობას, რომ იყოს განათლება მსგავს თემებზე და სამყარო უკეთესი ადგილი გახადოს. გააზიარეთ ეს ვიდეო, რომ თქვენც ეს თქო წვილი შეიტანოთ თამაში და კაცობრიობა წინ წავწიოთ.